მართველი გუნდის შემდეგ 20 ივნისის ამნისტიის შესახებ კანონპროექტი პარლამენტში უკვე ოპოზიციამ დაარეგისტრირა. ახლა საკანონმდებლო ორგანოს ორი ალტერნატიული კანონპროექტის განხილვა მოუწევს. ოპოზიციის მიერ წარდგენილი დოკუმენტის თანახმად ამნისტია მხოლოდ იმ საქმეებს შეეხება, რასაც სახელმწიფო 2019 წლის 20 ივნისიდან დღემდე იძიებდა. ამასთან პოლიციელებს ამნისტია მხოლოდ იმ დათქმით შეეხებათ, თუ დაზარალებულად ცნობილი პირები თანხმობას განაცხადებენ. შეეხება ამნისტია იმ გამოძიებებს, რომელიც ანუ იმ საქმეებს, აღზრულ საქმეებს, რომელიც უკვე არის აღზრული. ქართული ესთემა როგორც ჩვენ ვცდილობთ, რომ გააფართოვოს ეს ცნება, ამიტომ ჩვენი კანონპროექტი, რომელიც დაამუშავა ბატონმა შალვა შავგულიძემ, სწორედ განსაზღვრავს ისეთ იურიდიულ ფორმულირებას კანონპროექტის, რომელიც ზუსტად და ზედმიწევნით ასახავს იმ შეთანხმებას, რომელსაც ჩვენ მივაღწიეთ მოლაპარაკებების ფარგლებში. ანუ კანონპროექტი არ განვრცელდება პოლიტიკური პასუხისმგებლობის მქონე პირებზე, ვერ გაექცევა პასუხისმგებლობას ის ხალხი, ვინც არის პასუხისმგებელი კონკრეტულ სხეულის მძიმე დანაშაულზე, და სხვა ჩამკეტი მექანიზმები არის გათვალისწინებული ჩვენს კანონპროექტში. არც ერთ ვერსიაში, არც ჩვენს ვერსიაში და არც ხელისუფლების ვერსიაში არ ეხება ამნისტირება ჯალათებს, ადამიანებს, ვინც განზრახ სხეულის მძიმე დაზიანებები მიაყენეს ადამიანებს, და არც ამ საქმეებზე ბრძანების გამცემებს. განსხვავება არის მიდგომაში, ჩვენ კონკრეტული მომხლები გვიწერია, კონკრეტული ჩამკეტებით და განსჭეტადია, ვის შეეხება ეს კონკრეტულად. ძალიან კონკრეტულია ჩვენი ამნისტიის კანონპროექტის ვერსია. ხელისუფლების ვერსია არის უფრო ბუნდოვანი, უფრო ფართო, მეტი მუხლია, მეტ მუხლს მოიცავს და ტოვებს მანიპულაციების საშუალებას. კანონპროექტის დარეგისტრირების თაობაზე საბოლოო გადაწყვეტილება ოპოზიციამ სტრატეგია აღმაშენებელი სოფიში გამართული შეხვედრის შემდეგ მიიღო. შეთანხმდნენ კიდევ ერთ საკითხზე, რომ 20 ივნისის საქმესთან დაკავშირებით საპარლამენტო კომისია შეიქმნას, რომელიც იმ პირების ვინაობას დაადგენს, ვინც გავრილოვის ღამეს უფლება მოსილებას გადაამეტა. ეს ინიციატივა შეხვედრაზე ლელოს ლიდერებმა დააყენეს. მათი თქმით, საგამოძიებო კომისიის შექმნისთვის აუცილებელია ნიკამელია ევროკავშირის მიერ შეთავაზებულ გირაოს დათანხმდეს და ნაციონალური მოძრაობა პარლამენტში შევიდეს. ჩვენ ახლა ვაკეთებთ ინიცირებას კანონპროექტის, რაც არის მოთხოვნა შარმიშელის დოკუმენტის. ამის შემდგომ ჩვენ შეგვიძლია საგამოძიებო კომისიის შექმნა და გამოვიკვლიოთ ზედმიწევნით 19-20-21 ივნისის მოვლენები, რომ არ არსებობს რაიმე კითხვის ნიშანი ამას დაკავშირებით, და პარალელურად გაგრძელდება ამნისტიის შესახებ კანონის განხილვა. ამიტომ ფიქრობთ, რომ ეხლა ყველაზე კარგი და სწორი იქნება, რომ ნიკამელია გამოვიდეს ევროკავშირის მიერ უზრუნველყოფილი თავდებობის გირაოს მექანიზმით, შემოვიდეს ერთიანი ნაციონალური მოძრაობა პარლამენტში, შექმნათ საგამოძიებო კომისიაც, გამოიძიოთ ეს მოვლენები, და ეს ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი იქნება გადადგმული წინ. ოპოზიციის ალტერნატიულ კანონპროექტს და ახალ მოთხოვნებს უკმაყოფილებით შეხვდა ქართული ოცნება. მართულ გუნდში შტაბეჭდილება რჩებათ, რომ შარლ მიშელის დოკუმენტზე ხელმომწერ და პარლამენტში შესულ ოპოზიციას რეალურად შეთანხმების შესრულება არ სურს, და ერთიან კანონპროექტზეც სწორედ ამიტომ ვერ შეთანხმდნენ. მართულ გუნდში აცხადებენ, რომ მათ მიერ წარდგენილი კანონპროექტით ამნისტია ჯანმრთელობის განზრახ მძიმე დაზიანების მუხლს ისედაც არ ეხება, და შესაბამისად დაზარალებულის თანხმობის საკითხი აზრს მოკლებულია. ოპოზიციონერებს გარკვეულ ნაწილს ერთგვარი თვითმიზანი ჰქონდათ, რომ არ მოქცეულიყო შეთანხმება ერთიან კანონპროექტთან დაკავშირებით, თორემ რეალურად არანაირი პრინციპული განსხვავება ორგანოპროექტ შორის არ არის. ერთის და მეორეს ითვალისწინებს რეალურად ყველა იმ საქმის ამნისტირებას, რომელიც დაკავშირებულია 20 ივნისის პოლიტიკურ მოვლენებთან, და ჩვენს კანონპროექტშიც და მათ კანონპროექტშიც უზრუნველყოფილია ის, რომ ამნისტია არ შეეხება პირებს, რომლებმაც განზრახ სხეულის მძიმე დაზიანება ეს დანაშაული ჩაიტინეს. თუ ოპოზიცია მხარს არ დაუჭერს ამნისტიის შესახებ კანონს, რომელიც იქნება შესაბამისობაში იმ დოკუმენტთან, რომელსაც ჩვენ ერთად მოვაწერეთ ხელი, ეს იქნება რა თქმა უნდა შეთანხმების წინააღმდეგ წასვლა. დაზარალებულის თანხმობასთან მიმართება ჩვენ სამთ შემდგომ სამართლიან საკითხს. თუ კი თანხმდებით იმაზე, რომ ჯანმრთელობის განზრახ მძიმე დაზიანება, თუ დადგინდება, რომ ვინმე განზრახ დაუზიანა პირს ჯანმრთელობა, ამ მუხს არ უნდა შეეხოს და ამ ადამიანს არ უნდა შეეხოს, დაზარალებულის თანხმობა აქ რა შუაშია? საერთოდ მუხს არ ვახებთ. რაც შეეხება ყველა სხვა მუხს, ყველა სხვა მუხთან მიმართებაში, რომელიც
ჯანმრთელობის განზრახვის დაზიანების ქვემოთ არის. ეს პასუხისგებლობა და ტვირთი ეკისრებათ იმ ხელმომწერ პოლიტიკურ ჯგუფებს, ვინც იტვირთეს პასუხისგებლობა. ქართული ოცნების და ოპოზიციის კანონპროექტებს შორის განსხვავებას ვერ ხედავენ პარტია მოქალაქეების წევრები. მათთვის გაუგებარია, რაზე კამათობენ მხარეები, როდესაც ორივე კანონპროექტში მთავარი პრინციპი გათვალისწინებულია და ამნისტია არ შეეხება იმ პირებს, რომლებიც 20 ივნისის ღამეს ადამიანებს ასახი ჩრებდნენ. მათ პოზიციებს შორის დიდი სხვაობა არ არის. რეალურად საუბარი დავიდა იქამდე, რომ დაზარალებულების თანხმობა არ თანხმობა შეიძლება არის მთავარი განმასხვავებელი, რაც მგონია, რომ არ იყო ისაკითხი, რის გამოც შეთანხმება ვერ შედგებოდა. თუ თანხმობა, ვიტყვით, რომ თანხმობა საჭირო არის, მაშინ ნიშნავს იმას, რომ პოლიციელების თანხმობაც არის საჭირო ნიკამელიას შემთხვევაში, ხო? ამიტომ მე ზოგადად მომხრევა, რომ 20 ივნისის საქმის ამნისტიაზე თუ ვრჩელობთ, ეს საკითხი მთლიანად გადაუფურცლოთ, გადავშალოთ ეს ამბავი და ვთქვათ, რომ რაც არ უნდა მოხდეს ამ ქვეყანაში, ხელისუფლება რამდენჯერ უნდა შეიცვალოს, 20 ივნისი ვეღარ იქნება გამოყენებული ინსტრუმენტად იმისთვის, რომ ვიღაცის მიმართ დადგეს პოლიტიკური პასუხისგებლობის საკითხი. საერთოდ არა ვარ ჩვენ წინააღმდეგები, რომ ასეთი საგამოძიებო კომისია შეიქმნას, მაგრამ რა თქმა უნდა, ან ამნისტიაზე უნდა ვილაპარაკოთ, ან უნდა ვილაპარაკოთ საგამოძიებო კომისიის შექმნაზე. ორივერთად არ არის და თან ესე, რომ თუ საგამოძიებო კომისია არ შეიგრძნო, მაშინ ამნისტია არ გვინდა, ეს საერთოდ გამაუგნებელია. და რატო ვართ მონდომებულები, რომ ძლივს რაღაცაზე რომ შევთანხმდით და ძლივს რომ მთელი მსოფლიოს დანდასწრებით რაღაცას ხელი მოვაწერით, იმის რევიზია რატო გვინდა ვერ ხდება? ამნისტია ხო ნიშნავს პასუხისგებლობისგან ხალხის გათავისუფლებას, მაგრამ თან შეთანხმებულები ვართ, რომ ძიმე დანაშაულზე ეს არ გავრცელდება. ეხლა საგამოძიებო კომისია, კი ბატონო, ვართ მომხრე საგამოძიებო კომისიის შექმნას, მაგრამ მაშინ ამნისტია გაიწევს გვერდზე. მოქალაქეების მსგავსად კანონპროექტებს შორის მნიშვნელოვან განსხვავებას ვერც გირჩის სამეფოში ხედავენ. ამბობენ, რომ არც ერთი ვერსია არაფერს აფუჭებს. მე გუშინ რასაც მოусმინდა და ვესწრებოდი ქართული ოცნების და ოპოზიციის დისპუტს ამ თემასთან დაკავშირებით, შთაბეჭდილებად ამჩარო, ტრაგედია არც ქართული ოცნების პროექტის ხარდაჭერაა, ხოლო რაც შეეხება ოპოზიციის პროექტს, ანუ მართლა კარგად ვერ გავიგე, გუშინ დიდი ხანი ცადე მომესმინა ბატონ შავგულიძისთვის, მაგრამ ვერ გავიგე, კიდე დაკვირვებით წავიკითხავ, იმიტომ რომ განსხვავებასაც კი ვერ ვხედავ, ანუ ფიზიკურად გონია, რომ რაღაცნაირი აი კონფლიქტი რო არსებობდეს და ვიღაცა რო იყოს გამარჯვებული, მხოლოდ ამისთვის არსებობს ეს დისპუტი და სინამდვილეში არაფერს არ აფუჭებს არც ერთი და არც მეორე ვერსია. დათანხმდება თუ არა ნიკამელია ევროკავშირის მიერ გირაოს გადახდას და შეიქმნება თუ არა პარლამენტში 20 ივნისის საქმეზე საგამოძიებო კომისია, ჯერჯერობით უცნობია. ამნისტიის კანონპროექტების განხილვა კი საკანონმდებლო ორგანოში მომავალი კვირიდან უნდა დაიწყოს.